ქრისტი ოთხ კითხვაში თუ გამოიცნობ, რომელი ქალაქი ჩავიფიქრე მე, იმ ქალაქში წაგიყვან დასასვენებლად. ამ ზაფხულს, ახლავე, ამ წამსვე. ქალაქი, რომელიც შენ ჩაიფიქრე, გიორგი. მე მინდა მან წასვლა? არ ვიცი სიმართლე გითხრა, შენ გინდა თუ არა, თუმცა რატო არ უნდა გინდოდეს? რომელს რა დაუწუნე? არა, არც ერთ ის არაფერი არ დამიწუნია, მაგრამ დელიში ნამდვილად არ მინდა წასვლა. ერთი გამოვრიცხი, გიორგი, მარტო. დანარჩენი ყველგან წავიდოდი. მაგრამ ეს მაჩხაანი სად არის, არ ვიცი, გიორგი. ნუ არა, მაინც წახვიდოდი. ხო, მაინც სიტყვა მაჩხაანი, რაღაცნაირად არის. გიორგი, ქალაქი, რომელიც შენ ჩაიფიქრე, ჩვენს მეზობელ ქვეყანაში ხომ არ არის იქ ქალაქი? არა, ქრისტი, შენ სავარაუდოდ სტამბოლს გულისხმობ, სტამბოლში არ არის. კარგი, ეს ორი კითხვა დამჭა. ქალაქი, რომელიც შენ ჩაიფიქრე, ევროპაშია? დიახ. ტოკიო გამოვრიცხე, ფხენიანი გამოვრიცხე, ნიუ-იორკიც გამოვრიცხე. და ეს ერთი კითხვა დამჭა? სანამ ქრისტი ბოლო კითხვას დასვავს, მანამდე აუცილებლად გამოიწერეთ პირამიდის გვერდი, რომ გავხდეთ რაც შეიძლება ბევრნი. კაი, ესეთი მარტივი კითხვა მაქვს. ქალაქი, რომელიც შენ ჩაიფიქრე, საქართველოშია? ქალაქი, რომელიც მე ჩავიფიქრე, არის საქართველოში, ქრისტი, და შენ მიდიხარ მაჩხანში ჩარტერული რეისით, ქრისტი, მაჩხანში, იცით სად არის მაჩხანი? არა, კაცო. რა არის, გო, კახეთში არის მაჩხანი. რანაირად არის მაჩხანი? მაჩხანში ნამყოფი არა ხარ? აჰა. მაჩხანელებო დაწერეთ, ქრისტი, გპატიჟებ მაჩხანში. მოდი და განახებთ რა მაგარია მაჩხანი.